შეეხება საკითხს იმასთან დაკავშირებით, რომ როგორიც არ უნდა იყოს ამ შემთხვევაში ჩვენი პარტიის მხრიდან მონაწილე პირთა, წარდგენილ პირთა შემთხვევაში კონფიგურაცია. ან თავად ვთქვათ, რომ ბიძინა ივანიშვილი პირადად იქნება თუ არ იქნება პოლიტიკაში უშუალოდ ჩართული, ბუნებრივია, რომ ეს არ იქონიებს გავლენას სტრატეგიულ მიმართულებაზე, რაც არის არამხოლოდ ქართული ოცნების პოზიცია, არამედ მთლიანად საქართველოს მოსახლეობის ნება, რომ საქართველოში მაქსიმალური ძალისხმევა ჩაიდოს და ყველაფერი გაკეთდეს იმისთვის, რომ ომი თავიდან იქნეს აცილებული. ეს არის, რა თქმა უნდა, პრინციპული მიდგომა და ბუნებრივია, რომ ეს არის უპირველესად საქართველოს ინტერესის სამსახურში ყოფნა. შესაბამისად, ამის განცხადება, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია. ასევე მინდა ვთქვა, რომ თუკი ვინმე რაიმე პოლიტიკური ძალა საქართველოში არ მისფარულებს გარეთ, ფიქრობს, რომ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში შემოყვანის, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად იძულება, ეს შეიძლება იყოს გზა საქართველოს ომში ჩასათხევად, უნებრივია, რომ მათთვისაც ეს შეიძლება იყოს კაფიო და მკაცრი პასუხი ასეთი მცდელობების უპერსპექტივობასთან დაკავშირებით. იგივე თემასთან დაკავშირებით კითხავთ, თუ შეიძლება თქვენი ოპონენტები ამბობენ ახლა იმას, რომ ბიძინა ივანიშვილი ასე ახლოს არასდროს ყოფილა სანქციებთან, ასევე მის გარემო წესებთან დაკავშირებით საუბრობენ, მათ შორის კომალაუშვილი და ასე შემდგომ, და სწორედ ამიტომ ახლა გუნდი და ირაკლი ხარიბაშვილი გამოვიდა ბიძინა ივანიშვილის დასაცავად. არ მგონია, რომ ამ შემთხვევაში რაიმე დაცვის საჭიროება იყოს იმ თვალსაზრისით, რაზედაც კეთდება აქცენტი, რომ სანქციებთან დაკავშირებით. იმიტომ რომ მე პირადად მგონია, რომ არავითარი მიზეზი ობიექტურად სანქციების გამოყენებისთვის არ არსებობს. სანქცია სამართალში ეს მიღებულია, მარტივად გასაგებია ყველასთვის, რომ სანქცია უკავშირდება რაიმე სამართალდარღვევას, რაღაცა დარღვევას, რაღაცა პრინციპის დარღვევას თუნდაც. მოცემულ შემთხვევაში, უბრალოდ არ ვიცი, აი ვინმეს კითხოთ უბრალოდ, რა შეიძლება იყოს მოაზრებული ამ ყველაფრის უკან, რა დარღვევაზე შეიძლება იყოს საუბარი. ამიტომ, როდესაც არ არსებობს დარღვევა, რომელზეც მითითება მოხდება, რასაკვირველია, შეუძლებელია საუბარი სანქციებზე. ამიტომ, არავითარი დაახლოება სანქციებთან, მოსალოდნელობა სანქციებისა, ფიქრობ, რომ ობიექტურად არ არსებობს. ეს იმ თავითვე შეიძლება ვთქვათ, რომ არის გამოსარიცხი. ეს უბრალოდ მე ვფიქრობ, არის, არ ვიცი რა მიზეზით, რა მიზნით, მაგრამ ფაქტია, რომ რაღაცა მანიპულაციების შედეგი, როდესაც ხშირად მუსირებს ეს აზრი, ან მცდელობაა, რომ რაღაცა ტირაჟირებული იქნას ეს მოსაზრება, გაჯდეს საზოგადოებაში, რომ თითქოს და რაღაცა სანქციებია მოსალოდნელი ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, მაშინ როდესაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამის არავითარი წინაპირობა უბრალოდ ობიექტურად არ არსებობს. არ მგონია ამ შემთხვევაში, რომ ეს მოსალოდნელი იყოს. ყოველ შემთხვევაში ამის წინაპირობა და საჭიროება უბრალოდ ობიექტურად არ არის დანახვათ. მე მგონია, რომ ეს არის, აი ოპონენტების მხრიდან ამ თემაზე ახლა საუბრის დაწყება, ეს არის მცდელობა, რომ მათი დრამატული შეცდომა, პირდაპირ ვიტყვი, მათთვისვე დრამატული შეცდომა გადაიფაროს სხვა თემებზე საუბრით და სხვა რაღაცა მკვირალათევების მოფიქრება ხდება აი ამიტომ. იმიტომ რომ რეალურად 12 პუნქტიანი გეგმის მნიშვნელობაზე აღარ ვისაუბრებ, არც იმაზე ვისაუბრებ, რომ პირველი პუნქტი არის დეპოლარიზაცია და ყველა ხასუს აქვს მნიშვნელობას ყველას ჩართულობით, ინკლუზიური პროცესის წარმართვის საჭიროებას. მიზეზის გარეშე თავს იკავებს ამისგან ყველაფრისგან ოპოზიცია და ეს არის რასაკვირველია დრამატული შეცდომა. ახლა უჭირს ამ შეცდომის აღიარება, ვითარების აღდგენა უჭირს და შესაბამისად შემობრუნება აი ამ პროცესებში, რომ ღირსეულად ადგილი დაიკავოს. თუმცა ჩემი პირადი რჩევა იქნებოდა, რომ ამის გადადგანეს ნაბიჯი და რეალურად მაინც შემოვერთა. ამის მიუხედავად, ის აღარ გაინტერესებს, რასაც ლაპარაკობთ, მოდის ვიხდი, როცა მსჯელობ ხოლმე და ლაპარაკობ, არ არის ეს ჩაკითხვა, ეს შეწყვეტინება, რა გნებავთ, კიდევ სხვა კითხვა თუ ეს გთხოვნა მაქვს, რომ უბრალოდ გაწყვეტილი აზრი მე აღარ გამოიყენოთ ხოლმე. აზრი არა აქვს, არა, არავითარ უბრალოდ არ არსებობს. არავითარ უბრალოდ არ არსებობს. არავითარ დავასრულოთ ამ თემას. არავითარ შემთხვევაში დავასრულოთ ამ თემას. დავასრულოთ ამ თემაზე საუბარი. ისმენთ თუ გაქვთ კითხვა სხვა. რამდენიმე იყო.
ესე იგი, გავიგე. ჩემი აზრით, ტექნიკური მთავრობის მოთხოვნა, მითუმეტეს ამ კონტექსტში, ამ დასაბუთებით, ამ არგუმენტაციით, ეს არის სრული ნონსენსი. პირდაპირ ვამბობ, ამას ყველა ნებისმიერი კრიტერიუმით, რა კრიტერიუმითაც არ უნდა შევაფასოთ, ეს მოთხოვნა, ის არის აბსურდი. გაუმართლებელი, ალოგიკური, ჩამოუყალიბებელი და დაუსაბუთებელი. ასეთ პირობებში ნებისმიერი მხარდაჭერა ასეთი არასწორი იდეისა, რასაკვირველია, რომ არის მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი რამის ახსნადი, ეს არის მხარდაჭერა დესტრუქციის. საქართველოში დესტრუქციული გეგმების განხორციელების მხარდაჭერა. ხა ბატონ კუბილიუსის განცხადებები ბოლო დროინდელი სამწუხაროდ ამ თვალსაზრისით დაუფარავ მიკერძოებას შეიცავს ერთ-ერთი პოლიტიკური, ამ შემთხვევაში რადიკალური პოლიტიკური ჯგუფის მიმართ საქართველოში, როგორიც არის ნაციონალური მოძრაობა. სამწუხარო რეალობაა. არასწორია, არ შეშვენის ეს ევროპარლამენტარს, მაგრამ ფაქტია. ამიტომ ჩემთვის პირადად ახლა მაგალითად მისი მხრიდან საუბარი არა იმაზე, რომ ოპოზიციამ დემოკრატიულ პროცესში უნდა მიიღოს მონაწილეობა ქვეყნისთვის სასწრაფო მნიშვნელოვანი საკითხების განხილვაში და ამისგან თავს არ უნდა იკავებდეს. ამის მოწოდების ნაცვლად, როდესაც ის აკეთებს განცხადებას ტექნიკურ მთავრობაზე და სხვა ყველაფერზე, ესეც მე ვფიქრობ არის უბრალოდ პასუხის გაცემისგან თავის არიდების ერთგვარი მცდელობა, წარუმატებელი მცდელობა, იმიტომ რომ გადავარდა ახალ ნონსენსში. გავიგე. საკონსტიტუციო ცვლილებებს რაც შეეხება, აქ მე მგონი ნათლა დაიხსნა პოზიცია, დამოკიდებულება საკონსტიტუციო ცვლილებებს სამწუხაროდ, ისე როგორც თავის დროზე მიშელის დოკუმენტს, ჩვენი ოპოზიცია მისი რადიკალური ფრთა ჭალებში წარმატებით იყელებდა დესტრუქციული გეგმების განსახორციელებლად. სამწუხაროდ მათ დამოკიდებულება იყო ასეთი, რომ ამ სასიკეთო ინიციატივებს იყენებდნენ რეალურად დესტრუქციული სცენარების განსახორციელებლად. შესაბამისად, როდესაც ამ ყველაფერმა მიიღო ისეთი სახე, როდესაც პოლარიზების არათუ შესამცირებლად, თანამედ ხარისხის გასაზრდელად გამოიყენებოდა, რა თქმა უნდა, აქ პასუხისმგებლიანი იყო დამოკიდებულება, როდესაც ამ გეგმების განხორციელების შესაძლებლობა არ მიეცამ დესტრუქციული გეგმების განხორციელების შესაძლებლობა ოპოზიციას. ეს საკონსტიტუციო ცვლილებებს რაც შეეხება. რაც შეეხება სხვა დღის წესრიგი ცვლომის მოწევას, უბრალოდ ვერ მიუთითებენ ვერც ერთ ისეთ პუნქტს, რომლის შესასრულებლადაც დღეს მზად არის რომელიმე საკითხი, რომ პლენარულ ცვლომაზე გავიდეს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ერთადერთი მიზანი, რასაც ისახავს, ანუ ორი შესაძლო მიზეზი, მიზანი, რასაც ისახავენ ამ შემთხვევაში ის ხალხი, ვინც ითხოვს დღეს პლენარული სხდომის ჩანიშვნას, ეს არის ორი: ერთი, პოლიტიკური პერფორმანსის გამართვა და არა საქმის კეთება და კონკრეტულად იმ პუნქტების შესრულება, და მეორე: სიმულაციური სურათების შექმნა იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს და მუშაობა არ მიმდინარეობს. მაშინ, როდესაც აქტიური მუშაობა მიმდინარეობს, ჰიპერაქტიური მუშაობა მიმდინარეობს, რომელშიც ჩართვისგან თავს იკავებს ოპოზიციის დესტრუქციული ნაწილი. ბატონო, ამ კიდევ ერთი პუნქტის ნამატება. რომელი პუნქტის ნამატება? როცა საკონსტიტუციო ასეთ ხარ, მაგრამ აი დიერის თემას გადაკავშირებით ეს ყველა რიგი პუნქტის ნამატება გულისხმობთ მ12-13. დიახ, რა თქმა უნდა. ამას ვამბობ ზუსტად, რომ ეს 12 პუნქტის შესრულებასთან ეს კავშირში არ არის. ეს არის ახალი მოთხოვნა. და ამას ასეც ასაბუთებენ, ამას კი არ ამბობენ, რომ რომელიმე პუნქტი მოიცავს. ამბობენ, რომ ეს კარგი შესაძლებლობა იქნებოდა იმის საჩვენებლად, რომ ვინმე კონსტრუქციულად არის განწყობილი. კონსტრუქციულობა საკმარისად იქნა ნაჩვენები ირაკლი კობახიძის მხრიდან, რომელმაც გააკეთა გეგმებთან დაკავშირებით კონკრეტული განმარტებები, როგორი იქნება ხედვა, დამოკიდებულება, გადაწყვეტილება, როდის რა იქნება მიღებული საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით. რაც შეეხება დანარჩენ 12 პუნქტს, რასაკვირველია, ამას ჭირდება შესრულება, ჭირდება მუშაობა, მუშაობისგან თავს იკავებენ და ამბობენ მოუმზადებლად ცხდომის ჩატარებას, რომელზე დღის წესრიგში უბრალოდ ობიექტურად ვერ გავა ვერც ერთი საკითხი ამ 12 პუნქტიდან. და რატომ აკეთებენ? ორი შესაძლო ახსნა აქვს: ან პოლიტიკური პერფორმანსის გამართვა, ან მეორე შემთხვევაში მხოლოდ სიმულაციური სურათის შექმნა და მოსახლეობისთვის ჩვენობა, რომ აი ვინმე არ მუშაობს. იმიტომ რომ გაიხსენეთ უბრალოდ, რა რამდენად არაეთიკური იყო მაგ ერთი, მაგრამ მაგალითად, ზოგიერთი ოპოზიციონერების მხრიდან მითითება იმაზე ქართული ოცნების დეპუტატების მიმართ, რომ შეწყვიტეთ დასვენება და გამოდით სამსახურში. მაშინ, როდესაც უდიდესი უმრავლესობა დღეს უშუალოდ ფიზიკურად სამუშაოს წევს უშუალოდ პარლამენტში. კომიტეტების ხდომებს ესწრებიან და სამუშაო ჯგუფების ფორმატები, რომელსაც არ ესწრება თვითონ ოპოზიცია. რეგიონებში და ქართულ პარლამენტში რამდენიმე დეპუტატმა
ეს არის მე ხო? არა, გუშინ და გუშინ. აი, ზოგადად მაინტერესებს, თქვენი აპონენტები ამბობენ, რომ ახლა ყველა რეგიონში იქნება ეპიცენტრი ადამიანი, რომელსაც თვითონ დატოვა ქართული ოცნება, მაგრამ გაახავანეს ანტიდეპრესანტი, ეგზამინებს სწორედ ქართული ოცნების სახელით და ბიძინა იმანებს. არ მგონია ასე. ასევე ამბობენ საპარლამენტო, პარლამენტის დეპუტატებთან დაკავშირებით. არ მგონია ასე. ეს ადამიანები საუბრობენ თორე თქვენი სახელით და რას ემსახურება მათი ინტერესალური კამპანია. ჩვენი სახელით რო არ ლაპარაკობენ, ამიტომ იყო რომ სოზარს უბარმა დიმიტრი ხუნდაძე მიშა ყაველაშვილმა პარტია დატოვეს. იმიტომ რომ რიტორიკის ფორმებზე და ფორმატზე შინაარსზე ვერ შევთანხმდით. განსხვავებული შეხედულებები ჰქონდათ, ამიტომ დატოვეს პარტია. შესაბამისად ისინი ახმოვანებენ საკუთარ მოსაზრებებს, რომელთან დაკავშირებითაც ერთგვაროვანი პოზიცია არ ჰქონდა. შესაბამისად ახლა იმის კითხვა რომ ახმოვანებენ თუ არა ჩვენ პოზიციას, რასაკვირველია რომ არ ახმოვანებენ ამ პოზიციას. რაც შეეხება გეგმებს მუნიციპალურ დონეზე, რომელიმე მართველობით რგოლიდან ან თვითმართველობის ორგანოდან რომელიმე თანამდებობის პირის წასვლისა, იმიტომ რომ რაღაცა ახალი რიტორიკა შესთავაზა საზოგადოებას, ეს მათი არჩევანია, თუმცა ეს არ არის რაღაცა ისეთი მასშტაბური გეგმა. მით უმეტეს ეს არ არის გეგმა, რომელიც აქვს ქართულ ოცნებას. არ მგონია. არ მე ვფიქრობ, არა. ეს არის, ეს არავითარი დამთხევა ეს არ არის. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ეჭვი. ან სასურველი რეალობა, რომელიც ფურს ჩვენს ოპონენტებს რომ შეესთავაზოს საზოგადოებას, როგორც ახსნა, ეგო მანკიერი ახსნა ამ შემთხვევაში იმისა, რაც ხდება და ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად ჯანსაღი პროცესია. აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი თუ კი ადამიანებს ჩვენ პარტიაში გაუჩნდათ განსხვავებული აზრი, აი სამ ადამიანს, იმასთან დაკავშირებით, რა საკითხებზე უნდა იყოს საზოგადოებრივ ფართო დისკუსია. რა უნდა ქნა, რომ იმიტომ რომ ოპონენტებმა არ ჩათვალონ, რომ ეს არის დესტრუქციული რაღაცა იქმედება და ასე შემდეგ, ამიტომ მიგვიდანმა თავი უნდა შეიკავონ, უნდა შეიზღუდონ გამოხატვის თავისუფლებაში. არ მგონია რომ სწორი იყოს. აქცენტი ეს არ არის ღია ანტიდასა, მე ამ მოსაზრებას ვერ დავეთანხმები, ვერა. არა, კატეგორიულად ამ მოსაზრებას ვერ დავეთანხმები, როდესაც კეთდება მწვავე განცხადებები, მათ შორის ის, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობთ, მაგალითად მიშა ყაველაშვილის წერილი კალტონ დეგნანის მიმართ, მე არ მგონია რომ სწორად იქნა ინტერპრეტირებული პირდაპირ ამბობ, რომ როდესაც ხაზგასმულია ამ წერილებში მათ შორის, ან მაგალითად დიმიტრი ხუნდაძის კომენტარში ამასთან დაკავშირებით, რომ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია მთავარი საწუხარი, რაც არის, რომ შეიძლება არსებობდეს გარკვეული ნაბიჯები, რომელიც ხელშემშლელი იქნება ქართულ-ამერიკული ურთიერთობების გაღრმავებისთვის. ასეთ დროს მე ვფიქრობ, ყველა უნდა მივხვდეთ, რომ ერთმანეთის შემხვედრი პოზიციებზე ვსაუბრობ და აქ განხეთქილების ვაშლისთვის უბრალოდ არ გაგდილი არ არსებობს. მე თვითონ ეს ასე. კანონმდებლობა არ შემუშავებულა. სამუშაო ჯგუფი შეიქმნა, იქ მნიშვნელოვანია, რომ მუშაობა ესე უნდა დაიწყოთ. რა კი მთელი ამ წლების განმავლობაში ვერ თანხმდებოდით იმასთან დაკავშირებით, რა ეტაპზე ვართ სასამართლოს განვითარების. იმიტომ რომ იყვნენ ადამიანები, რომლებიც ამბობდნენ, რომ 2012 წელს და დღეს საქართველოს არის სასამართლო მართლმსაჯულების კომარების მიხედვით ერთგვაროვან პოზიციაში, ან ზოგი იძახს, რომ უკან წავიდა სისტემა და ასე შემდეგ. პრობლემების პრიორიტეტულობაზეც ვერ თანხმდებით. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დავიწყოთ საუბარი იმასთან დაკავშირებით, სად ვართ. რა პრობლემებია პრიორიტეტული, ყველაზე მწვავე. ამაზე როდესაც გვექნება გარკვეული ასე ვთქვათ მზაობა, რომ რაღაც საზიარო პოზიციები კონდეს, ამის შემდეგ შეიძლება სწორად დაიგეგმოს უკვე შემდგომი ნაბიჯებიც. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ამგვარად წარიმართოს. ამიტომ პირველ ეტაპზე რაც გაკეთდა, ეს იყო ანალიტიკური მასალა მომზადდა. ძალიან დიდი შრომა ჩადო ამაში იურიდიულმა კომიტეტმა, პირადად ანრის მინდა მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი უზარმაზარი შრომა ჩაიდო ამაში. ამ შრომის შედეგი რეალურად დაიდო, ამას უნდა გავეცნოთ და აქედან გამომდინარე უნდა გავაკეთოთ დასკვნები. ფაქტობრივად რა მართალია, რა შეიძლება იყოს ისეთი, რასაც შეიძლება არ ვეთანხმებოდეთ. აი ამ შეხედულებების გასვლის შემდეგ იარსებებს შესაძლებლობა, რომ კონკრეტული პრობლემები რომ დაისახება, მათი გამოსწორების გზებზეც ვიფიქროთ. ის რომ ამაში არ ერთვება ოპოზიცია, ყოველ საუბრობენ, რომ ეს არის კონსტრუქტიული ცვლილებები, ის რომ ახლა არა, ეს პირდაპირ ვთქვათ, ეს არის ფუჭი მცდელობები უბრალოდ საკუთარი უმოქმედობის გამართლებისა. ახლა როგორ უნდა უპასუხონ უბრალოდ მოსახლეობას, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში ისინი ეძახიან, რომ სასამართლო ხელისუფლებას აქვს პრობლემები და როდესაც რეალურად არსებობს ფანჯარა თუ მზადყოფნა თუ ვითარება და ყველაფერი, რომ იმუშაოთ ამ პრობლემების აღმოსაფხვრელად, ისინი თავს იკავებენ ამ თემაზე მუშაობისგან. ასეთ დროს
მოსახლეობის პასუხისგაცემა მოუწევთ უბრალოდ დამაჯერებლობას კარგავს საერთოდ ყოველგვარი განცხადება და განმარტება ამ თემის ირგვლივ მათი მხრიდან გაკეთებული. მარტივად დგას საკითხი, ნახეთ როგორ არის. აი თქვენ რას ფიქრობთ, რომ მაგალითად აი გალერი თუ იტყვის, რომ შეთითხმილია თუ შეუთითხნავია, ამის მიხედვით უნდა აპატიმრებდნენ ადამიანებს ან არ უნდა აპატიმრებდნენ? სუვერენული სახელმწიფო ვართ, ყავს სასამართლო. მესმის, მაგრამ მაშინ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ აღარ გვინდა სასამართლო და გალერი როგორც ჩათვლის, ისე იყოს მართლმსაჯულება. მას აქვს, რა თქმა უნდა, უფლება, რომ შეაფასოს ცალკეული მოვლენები. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მან ჩაანაცვლოს სასამართლოს გადაწყვეტილებები. მე სიმართლე გითხრათ, არ მგონია, რომ უბრალოდ განცხადება პოლიტიკოსის მხრიდან იქნება ეს ევროპარლამენტარი თუ ჩვენი ქვეყნის პარლამენტარი და ასე შემდეგ, საკმარისია ამ თემაზე სიცხადის შესატანად. საზოგადოებას უნდა ვესაუბროთ, რა თქმა უნდა, ევროპასთან დაკავშირებით, რომ დანაშაულს ადგილი აქვს თუ არ აქვს. ამაზე შეიძლება არგუმენტების გაცვლა, მაგრამ მხოლოდ ასე მსჯელობა, რომ მე მიმაჩნია, რომ ეს არ არის საფუძვლიანი ბრალდება და აქედან გამომდინარე ასე უნდა მოხდეს და ამის მიხედვით რაღაც კატეგორიული მოთხოვნების ჩამოყალიბება რასაკვირველია, რომ არასწორია. ეს არის გაგრძელება იმ არასწორი მცდარი მსჯელობისა, რომელიც მანამდე თქვენ ბრძანეთ. ამის გაგრძელებაც ვერ იქნება ვერც ეს ლოგიკის კანონზომიერებაა, რომ ვერ იქნება ამ მსჯელობა სწორი. მოსამართლის მიმართ სანქციების დაწესებაც მე არ მგონია, რომ ამ შემთხვევაში აი მიზეზი ამას შესაძლებლობდეს და მოკლედ ამას არ ვეთანხმებით. არასწორია. დიახ. კი. მოცემ რომ ყველანი. ეგეთ. თუ გადავჭერ. აქეთ. ძალიან სწორია.